პოლონეთის მახლობლად მდებარე ლვივზე რუსეთის მასშტაბური თავდასხმების გამო ვარშავამ თავდაცვის სისტემები გააქტიურა. პროცესში ავიაგამანადგურებლებიც ჩაერთო. პოლონურ დასახლება ტარნავა კოლონიაში მცხოვრები ადგილობრივები ყვებიან, რომ ღამე ხმაურიანი იყო და განგაში სიგნალი გამუდმებით ისმოდა. დრო და დრო თვითმფრინავის ხმა მესმოდა. ეს ჯერ კიდევ განგაში სიგნალამდე ხდებოდა. ერთმა თვითმფრინავმა გადამიფრინა ცოტა ხანში მეორემაც და ასე გაგრძელდა რამდენიმე წუთი. დავინტერესდი რა ხდებოდა, რადგან თვითმფრინავები ყოველდღე ასე ხომ არ დაფრინავენ არა? მთელი ამ დროის განმავლობაში აივანზე ვიდექი. განგაში სიგნალი ერთმანეთის მიყოლებით ირთვებოდა. შეშინებული ვიყავით, რადგან ეს საშინელებაა. დღევანდელობა ისეთია, უბრალოდ არ იცი რა ხდება. აქედან 8 კილომეტრის მოშორებით ვცხოვრობ. იქაც ხმაური იყო. თითქოს თვითმფრინავი პირდაპირ ბინის თავზე გადაფრინდა. როგორც მოგვიანებით პოლონეთის პრემიერმა დონალდ ტუსკმა განმარტა, ქვეყნის შეიარაღებული ძალების სამიზნე რუსული KH-101 ტიპის ფრთოსანი რაკეტა იყო, რომელსაც მოიგერიებდნენ კიდეც ფრენა რომ გააგრძელებინა. საბოლოოდ ის ღრმად პოლონეთის ტერიტორიაზე ჩამოვარდა დაუსახლებელ ადგილას. ვარშავა კავშირზე იყო ევროპის ლიდერებთან, რომლებმაც ქვეყანას სოლიდარობა გამოუთქვეს. რუსეთის მიერ დასავლეთ უკრაინაზე განხორციელებული მასშტაბური სარაკეტო თავდასხმის დროს მოხდა პოლონეთის საჰაერო სივრცის დარღვევა. ამასთან დაკავშირებით მოვიწვია საკოორდინაციო ჯგუფი, რომელშიც თავდაცვის მინისტრი და ის შესაბამისი სამსახურები მონაწილეობენ, რომლებიც მრავალი საათია ადგილზე მუშაობდნენ და სისტემატურად მაწვდიდნენ ინფორმაციას მომხდარის ყველა გარემოების შესახებ. შეიარაღებული ძალები, პოლიცია, სახელმწიფო სახანძრო სამსახური და სპეციალური სამსახურები სრულ კოორდინაციაში მუშაობენ. ჩვენ მუდმივ კავშირზე ვართ პოლონეთის რესპუბლიკის პრეზიდენტთან და ნატოს სარდლობასთან. ნატოს წევრ პოლონეთს ბალტიისპირეთის სახელმწიფოების მსგავსად უკრაინაზე რუსეთის იერიშების დროს არაერთხელ მოხდა სპეციალური ზომების მიღება მის ტერიტორიაზე ჩამოვარდნილი დრონებისა თუ დარღვეული საჰაერო სივრცის გამო. ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის ეს სახელმწიფო პრაქტიკულად დარტყმის პირველი ხაზია. შესაბამისად პარტნიორებს ალიანსის ამ ნაწილში ყურადღება განსაკუთრებით აქვთ გამახვილებული. პრევენციულ ზომებში აქტიურადაა ჩართული ნატო.